მოვარგოთ X კოდი დაშიფრული X ფაილების გასახსნელად. X კოდი მიშა მიმინოშულთან ერთად. Იროთხო საღამოშიდობისა ქალბატონებო და ბატონებო და დადგა კვლავ ჩვენი შეხვედრის დრო პირველი ნაწილი X კოდის თქვენ უკვე მოისმინეთ კიდევ ერთხელ გეტყვით თუ თქვენ არ გაქვთ საშუალება მოისმინოთ ეს გადაცემა რადიო მედისა პირდაპირ ეთერში გადაცემა X კოდზე მაგლაპარაკით შეგიძლიათ შევძანდეთ ინტერნეტში დაუმეგობრდეთ Facebook-ზე და უკვე ნახოთ ეთერში გასული გადაცემის უკვე დასურათებული ვერსია. დღეს ტელეპორტია ჩვენი თემა ტელეპორტი ჩვენ კვანტური თეორიის გარკვეული მონახაზიც გავაკეთეთ მონახაზი იმისთვის რომ კვანტური თეორიის განმარტებით ეს თეორიულად შესაძლებელია და არა მხოლოდ თეორიულად, არამედ პრაქტიკულადაც გითხარით რომ დამტკიცდა და ბოლო საუბარი ჩვენ დავასრულეთ საუბრობდით ატას ეს გახლავთ ჩრდილოეთ ამერიკაში გარკვეული სახეობა ჭიანჭველებისა, რომელთა წყალს მეტად საინტერესო დედოფალი უზარმაზარი ზომების ეს არსება ჭიანჭველა, რომელიც მთავარი ფუნქცია არის გამრავლება, მთავარი ფუნქცია არის კოება და გამრავლება და მთელი ეს ჭიანჭველების ქალაქი, რომელიც აი ამ ქალბატონ დედოფლის ირგვლივ ტრიალებენ, ეს ფაქტობრივად ის არის მათი საზრდო, მათი ზოგადად მთელი მათი არსებობის ცენტრი შეიძლება ითქვას. და ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ მას აქვს მეტად საინტერესო ფუნქცია, თუმცა მანამდე კიდევ გეტყვით იმას, რომ როგორ უვლიან ეს ჭიანჭველები მას, ანუ ქმნიან თავშესაფარს, აშენებენ თავშესაფარს და ძალიან ძლიერი, აი ბეტონის მსგავსი თავშესაფარია, სრული ამ სიტყვის გაგებით, ძალიან რთულია მისი აი რკინის ეგრეთ წოდებული ლომით თუ შეძლებთ მის გატეხვა, თორე სხვანაირად მას ვერ გატეხთ და მასში არის მოთავსებული ეს დედოფალი როგორც სარკოფაგში და მხოლოდ მის ქვედა ნაწილშია მცირე დიხრალი, რისი დახმარებითაც მუშა ჭიანჭველების საკვებს საკვების მიტან მოტანით არიან დაკავებული, სწორედ აი ამ გზით ახერხებენ ისინი მასთან შესვლას და საკვების გატანას და ბოდიში და ექსპერიმენტების გამოტანას და ასე შემდეგ და აი ესეთი კამერის ზომა როგორც გითხარით ხშირ შემთხვევაში აღწევს ქოქუსის კაკლის პარამეტრებს, რამე თუ თვითონ ეს თავად ეს ჭიანჭველაც ამხელა არის და თუ კი ამ თავშესაფარს ამ თავშესაფარ კამერას ფრთხილად მოვაჭრით გვერდს, შესაძლოა მშვიდად და ინტერესით ვადევნო თვალი ჭიანჭველათა ამ გიგანტური დედოფლის ცხოვრებისეულ პროცესს, მაგრამ თუ კი ამ კამერას თავშესაფარს, აი ხო უკვე საინტერესო მომენტი იწყება, რამდენიმე წუთით რამეს გადავაფარებთ და შემდეგ ისევ ახვდით საფარს, ხდება სასწაული, ეს დედა ჭიანჭველა კამერაში არ არის. საერთოდ ქრება იქიდან, სამაგიეროდ მისი აღმოჩენა შესაძლებელია ზუსტად ასეთივე პატარა კერა თავშესაფარში რამდენიმე მეტრით მოშორებით. ნუ ეს ფენომენი მინდა გითხრათ რომ დღემდე არის შეუსწავლელი. ჩვენ აქ საუბრობდით ეს მაგალითი მოვიტანეთ იმისთვის რომ გვენახა არსებობს თუ არა ცხოველთა სამყაროში ტელეპორტის მსგავსი მაგალითები და როგორც ხედავთ აი ამ ატას ჭიანჭველების მაგალითით შესაძლებელია ეს დაუშვათ. ეს ფენომენი დღემდე შეუსწავლელი რა ექსპერიმენტებს არ მიმართავდნენ ექიმები, უბრალოდ ექიმები რაშოში მკვლევარები, ისინი პულივერიზატორით ადებდნენ სხვა ნიშანს აი ამ დედა ჭიანჭველას, კეტავდნენ კამერას, მაგრამ ნუ შედეგი მუდმივად ერთი და იგივე იყო, დააფარებდნენ რამეს აი ამ როგორც გითხარით ამ მის ბუნაკს, შემდგომში სქრებოდა და ასე მოულოდნელ ჩნდებოდა უკვე ახალ კამერა ბუნაკში დიდი მანძილის მოშორება, ზუსტად ის დანიშნული და ეგრეთ წოდებული მომიტევეთ ვიხმარ ტერმინს მომეტკილი ჭიანჭველა და არა ვიღაცა სხვა, რომელიც დაუშვათ შესაძლოა აბსოლუტურად მისი მსგავსი არსება და მსგავსი სხვა უკვე მდედრი იყო. არა, ის ზუსტად ის მდედრია, რომელმაც აი ესე მოულოდნელად ერთი ადგილიდან მეორეში მოახდინა გადანაცვლება და ის ისევე მშვენივრად გრძნობს თავს, კარგმადაზეა და განაგრძობს საკვების მიღებას, კვერცხების დებას და ყოველ შემთხვევაში იმას, რასაც აკეთებდა მანამდე. ნუ ძნელი დასაჯერებელია რომ დაუშვათ მაგალითად, ნუ აი მატას ჭიანჭველებმა მცირე დროის მონაკვეთში გნებავთ ეს საათი იყოს, თუნდაც მოდი დაუშვათ იყოს საათი. რომ აი თუნდაც 1 საათი, თუნდაც 2 საათი იყო, არ არის პრობლემა. რომ აი ამ დროის მცირე მონაკვეთში ისინი ახერხებენ გათხანონ რამდენიმე მეტრის სიგრძის გვირაბი, აშენონ ახალი ბეტონის კამერა, გადაიყვანონ იქ თავისი გიგანტი დედოფალი და ეს ფიზიკურად ფაქტობრივად არის შეუძლებელი. მაგრამ კიდევ ერთხელ გეტყვით, შეუძლებელი არის ფიზიკურად, თუმცა ეს დაფიქსირებულია და ეს ხდება. მკვლევარები კიდევ ერთხელ გითხარით, მას ნიშნავენ სხვადასხვა საღებავი და ზუსტად ანუ
შეუძლებელია, ფიზიკურად შეუძლებელია ამის გაკეთება, მაგრამ ყველაფერი ამ ლოგიკის მიღმა ფაქტობრივად ეს ყველაფერი ხდება. 1000 მკვლევარებთა ერთი ჯგუფმა გამოთქვა სხვათაშორის ამიტომაც მოვიყვანე ჩვენ ეს მაგალითი, რამით ჩვენს თემას ეს ეხმიანება, გამოთქვეს მოსაზრება, რომ ამ ფენომენის სახით ჩვენ გვაქვს საქმე ტელეპორტირების სისტემასთან, რომელიც აი ამ არსებებს გააჩნიათ და როდესაც მათ ექნებათ გარკვეული საშიშროება, რო კრიტიკული მომენტი ნაცხოვრებაში დგება რაღაცა საფრთხე, ანუ საფრთხე მათთან ასოცირდება რა თქმა უნდა დედოფალთან, ამიტომ ეს როგორც გითხარით თავი ცენტრი მათი არსებობისა და როგორც კი ისინი ამ საფრთხეს გნობენ, ირთვება ეს ტელეპორტის სისტემა. და ანუ ეს ფენომენი დღემდე არის დიდი საიდუმლო მეცნიერებისთვის, რამე თუ ვერ ხსნიან ისინი. ტურის წყალობით ხდება ეს გადაადგილება, თუმცა შესაძლოა დღეს ჩვენს გადაცემაში გამოგვადგეს როგორც რეალური მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება ცოცხალ არსებას მომენტალურად გადაადგილდეს ერთი ადგილიდან მეორე კონკრეტულ ადგილზე. ჩვენ ახლა ცოტათი რო არ დავიწყო ხო თემა რო დავიწყო, მაგრამ მალე მოვიწევ შეჩერება, ამიტომ მოდი დავუთმო დრო საინფორმაციო გამოშვებას და კიდევ ეს ბოლო დათმობილი ჩვენი დრო დაეთმობა ძალიან საინტერესო მაგალითს და ტელეპორტის შესაძლებლობას თუ არ შესაძლებლობას ამას განვიხილოთ როგორც ვიცით ჩვენს დღევანდელ ეთერში. ამოუცნობი, ამოუხსნელი, დამალული, შენიღბული. X-კოდი რადიო იმედის ეთერში. კიდევ ერთხელ საღამოშიდობისა ქალბატონებო და ბატონებო, X-კოდი განაგრძობს მუშაობას რადიო იმედის პირდაპირ ეთერში და დღეს ჩვენი სასაუბრო თემა გახლავთ ტელეპორტირება. ჩვენ მაგალითი მოგიყვანეთ იმისა, რომ ცოცხალ არსებებში არის ესეთი სახეობა 1000 ჭიანჭველთა სახეობა, რომლის მდედრს შეუძლია გარკვეული საშიშროების შემთხვევაში ესეთი გადანაცვლება სივრცეში და დროში, ისე რომ დავუშვათ აი ტელეპორტირება, ისე რომ სრულად გაუგებრა, სრულად აუხსნათ, სრულად ალოგიკურია, მაგრამ როგორც გითხარით, ეს სავსებით დაფიქსირებული და სავსებით რეალური ისტორია, და ფაქტობრივად გამოცანა, რომელიც ჯერჯერობით მეცნიერებმა ვერ ამოხსნეს. 2001 წელს 1 იანვარს, სხვათაშორის ნობელის პრემიის ლაურეატმა ფრანგმა მეცნიერმა ლიუკ მანტანიემ ტელეპორტირებაში ჩატარებული რამდენიმე წარმატებული ექსპერიმენტების შემდეგ შოკში ჩააგდო სამეცნიერო სამყარო. იმისთვის რომ თქვენ წარმოდგენა გქონდეთ, რომ ვინ არის ეს ადამიანი, რომ არ გეგონოთ ვინმე შარლატანი ან რაღაც ისე რა ქვია, მეცნიერი, რომელიც ქულებს იგროვებს გარკვეული გაუგებარი ექსპერიმენტებით და მით უმეტეს რაღაცა ესეთი მოგონილი შედეგებით ექსპერიმენტებისა, ეს ლიუკ მონტენიე გახლავთ ნობელის პრემიის ლაურეატი, რომ სწორედ მან დაამტკიცა მე-20 საუკუნის შიცის ვირუსული წარმომავლობა და აი ასეთი სერიოზული მეცნიერი ამჯერად ამტკიცებს, რომ მოლეკულების DNM-ს შეუძლია ტელეპორტირება, ანუ ერთდროულად ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე ფიზიკური გადანაცვლება. მან ამისთვის მან ცდა ჩაატარა და ეს ცდაც დაფიქსირებულია. მან გვერდ ერთმანეთისგან იზოლირებულად განათავსა ორი კოლბა. ერთი იყო მოლეკულარული DNM-ი განთავსებული, მეორეში მხოლოდ სუფთა წყალი, ყოველგვარი მოლეკულებისგან დაცარიელებული და DNM-იან სინჯარას ასხივებდნენ ისე, რომ გამოსხივება მიმართული იყო წყლიანი სინჯარისკენ. და აი გავიდა თითქმის ერთი დღე და მოხდა უცნაური რამ, ანუ სინჯარაში, სადაც მხოლოდ წყალი იყო და არანაირი DNM-ის მოლეკულური ფუნქცია და ნახაზი არ იკვეთებოდა, გაჩნდა სხვა სინჯარაში მოთავსებული DNM-ის ზუსტი ასლი. ანუ ფაქტობრივად იმ DNM-მა აი ამ გამოსხივების შედეგად მოახდინა ერთგვარი გადასვლა აი მეორე სინჯარაში, სადაც მხოლოდ წყალი იყო მოთავსებული. მკვლევარებმა დაასკვნეს, რომ DNM-ი ასხივებს დაბალ სიხშირიან ელექტრომაგნიტურ ტალღებს, რომლებიც აღმოჩნდავენ მოლეკულის DNM-ის სტრუქტურას წყლის ზედაპირზე. მე მგონი გასაგებად თქვი. უნდა ითქვას ხაზგასმით, რომ მონტენია ამ ექსპერიმენტებით კვლავ თავის თემას განაგრძობდა, ანუ შიცი იყო მისი მთავარი თემა და შითან ბრძოლა და ფაქტობრივად აი ამ DNM-ზე ექსპერიმენტების ჩატარება, ეს თვითმიზანი კი არ იყო, რომ რაღაც სამეცნიერო წრე შოკში ჩაეგდო და დაემტკიცებინა, რომ რა მაგარია ნახეთ DNM-ის ტელეპორტირება აღმოჩნდა, არა უბრალოდ მას მქონდა საინტერესო დამოკიდებულება და საინტერესო თეორიაც, რომ მან აი ამ ტელეპორტირების ექსპერიმენტების შედეგად
ფაქტობრივად დაასკვნა, რომ არ არის გამორიცხულია, რომ ვირუსების გავრცელება შესაძლებელია მოხდეს ესე არა ფიზიკური კონტაქტის შედეგად, არამედ სწორედ ვირუსული დნმ-ის ტელეპორტირებით. ანუ თუ ვირუსს აქვს საშუალება, ჩვენ ქონდა ამაზე ლაპარაკი, ორი გადაცემის წინ, როდესაც კოსმოსურ ვირუსების თემას ვიხილავდით, მაგრამ ახლაც ფაქტობრივად არ მეორდები, იმას გეტყვით, რომ მან ამით გამოთქვა ეს ვარაუდი, რომ სავსებით შესაძლებელი თუ კი დნმ-ს აქვს ეს ფუნქცია და შეუძლია დაუშვათ ესეთი ტელეპორტირება თავისი ნახაზისა ინფორმატიული რაღაც ერთგვარი ტალღის გადატანა სხვაგან, რატომ არ შეიძლება დაუშვათ ესე გავრცელდეს ვირუსი და არა დაუშვათ ფიზიკური გზით. მსოფლიო სამეცნიერო საზოგადოებას მაინც სკეპტიკურად უყურებს, მიუხედავად იმისა, რომ ეს ადამიანი არ არის ხელწამოსაკლე ნობელის ლაურეატია და ძალიან დიდი ღვაწლი აქვს როგორც გითხარით მე-20 საუკუნის უდიდეს შავ ჭირთან შიდსამ ბრძოლის საქმეში და მაინც სკეპტიკურად უყურებს, თუმცა არ უშლის ხელს რომ ჩაატაროს ტელეპორტაციაში ეს თავისი ექსპერიმენტები. ბევრისთვის სხვა შორის არ არის ცნობილი, არც ჩემთვის იყო ცნობილი, არც ეს იყო ეს ფაქტი ცნობილი, მაგრამ მსგავს ექსპერიმენტები საბჭოთა კავშირის დროსაც, საბჭოთა კავშირის ლაბორატორიაში ატარებდა ვინმე ჩინელი მეცნიერი ცინ კანჩენი, მან შექმნა მექანიზმი, რომელსაც შეეძლო წაიკითხა დნმ-ის ინფორმაცია და ერთი ცოცხალი ობიექტიდან და გადაეცა ის მეორე ცოცხალი ობიექტის, ფაქტობრივად ის რაც ამ მონტენიემ აღმოაჩინა, ეს უკვე დიდი ხანია საბჭოთა ლაბორატორიებში უკვე ფაქტობრივად მუშავდებოდა. მაგალითად ელექტრომაგნიტური ტალღების დახმარებით ის ნესვისგან იღებდა დნმ-ის ინფორმაციას, ავრცელებდა კიტრის თესლზე და შესაბამისად, როდესაც ეს კიტრის თესლი მწიფდებოდა და ნაყოფს მოისხამდა, მას ამ კიტრს ჰქონდა ნესვის გემა. ფაქტობრივად ეს იგივეა, რაც მე გითხარით. აქედან გამომდინარე იკვეთება, შეიძლება გამოკვეთოთ დასკვნა, რომ დნმ და ელექტრომაგნიტური ტალღა წარმოადგენს ერთიან გენეტიკურ მასალას, რომელიც არსებობს ორფორმაში, პასიურში დნმ-ის სახით და აქტიურში ელექტრომაგნიტური ტალღების სახით. კიდევ ერთხელ ამბობ, ის ვერსია, რომელსაც მე ახლა ეს ძალიან საინტერესო ვერსია, არიან მკვლევარები, თუნდაც მონტენიეს სახით, რომელიც ამ ვერსიას იზიარებენ და ამგვარად თუ ამას მიყვებით, ამგვარად დნმ-ის ტელეპორტირების კვლევაზე ჩატარებულმა ექსპერიმენტმა მეცნიერთა ერთ ჯგუფს, როგორც გითხარით, გაუჩინა ეჭვი აქსიომად მიღებული თეორიის ჭეშმარიტებაში, რომლის თანახმად გენეტიკური ინფორმაციის მთავარი მატარებელი არის დნმ. ყველა ვიცით, რომ დნმ არის მთავარი მატარებელი. მისი მოლეკულები, რომლებიც შეიცავენ ამ გენეტიკურ კოდს. ამგვარი ექსპერიმენტების შედეგად უკვე ფიზიკოსებს უკვე აქვს საბაბი ივარაუდონ, რომ ორგანიზმის შესახებ მთავარი ინფორმაციის შემცველი და მატარებელი არის არა დნმ თავისთავად, რომელიც ამ შემთხვევაში შეიძლება აღვიქვათ მხოლოდ როგორც მეხსიერების, გარკვეულ ვინჩესტერზე ჩაწერილი ინფორმაცია, არამედ ბიოელექტრომაგნიტური ტალღები. კიდევ ერთხელ ამბობ, რომ ეს არის ერთგვარი მოსაზრება თეორია, რომ მე თავს არ გახვევ და მეც არ ვიზიარებ, მაგრამ საინტერესო თეორია, რომელიც მეტნაკლებად ეხმიანება იმ თემას, რადგან ჩვენ საუბრობთ, ტელეპორტირებას. ექსპერიმენტის შედეგად კიდევ ძალიან საინტერესო რაღაცა გაირკვა, სხვა შორის საინტერესო ფაქტი, როდესაც იმ სინჯარიდან, რომელიც მე გითხარით, მთლიანად ამოიღეს დნმ, მაშინ 40 დღე, 40 დღე ეთყობა რაღაც ძალიან ესეთი თემაა და ძალიან საინტერესო მომენტია, რომ თუ ყველა მიცით, ყველა რელიგიაში ეს 40 დღე არის სულთან განშორების ხეულის რაღაცა გარკვეული პერიოდი, როდესაც მხოლოდ 40 დღის შემდეგ ხდება საბოლოოდ ტოვებს უკვე ამ ხეულს და საბოლოოდ მიდის უკვე რაღაც იქ სადაც უნდა წავიდეს. ხო, თითქმის ყველა რელიგიაში ეს 40 დღე არის გამოყოფილი და აქაც ძალიან საინტერესო თემა უბრალოდ ეს მენიშნა და იმიტომაც აღნიშნე, რომ 40 დღის განმავლობაში, როდესაც დნმ-ს სინჯარიდან იქ მაინც რჩება ეს გარკვეული მისი მოლეკულარული ფანტომი, რომელიც 40 ზუსტად 40 დღის შემდეგ უკვე იკარგება. ეგრეთ წოდებულ ტალღოვან გენომზე მუშაობისას მკვლევარებმა გააკეთეს დასკვნა, აღმოჩენა, რომ განაყოფიერებული უჯრედები შეიცავენ მხოლოდ ინფორმაციის ნაწილს, რომელიც პასუხისმგებელია მხოლოდ ცხიმების პროექტირებაზე. და შესაბამისად მე არ მინდა რომ დაგალოთ, მაგრამ ძალიან საინტერესო წინა ნაწილში ჩვენ ვისაუბრეთ კვანტურ თეორიაზე, აქ ცოტა ბიოლოგიური ტერმინებს ვიხმართ, თუმცა როგორც ხედავთ, არც თუ ისე არა უსაბუთოა თემა, რომ ტელეპორტირება სავსების შესაძლებლობა და აბსოლუტურად სულ სხვა თეორია იგება ამის შესაძლებლობების დაშვებით. და იმ მკვლევარებმა გააკეთეს აღმოჩენა, როგორც გითხარით, რომ განაყოფიერებული უჯრედები შეიცავენ მხოლოდ ინფორმაციის ნაწილს, რომელიც პასუხისმგებელია მხოლოდ ცხიმების პროექტირებაზე, შესაბამისად არ შეუძლია ორგანიზმის შექმნა დროსა და სივრცეში. მხოლოდ მას შემდეგ, რაც ის გარედან იმას რაკვირდით მიიღებს გარკვეულ ინფორმაციას ჰოლოგრამის სახით და როგორც გითხარით, ეს სავსების შესაძლებელია, იმიტომ რომ დნმ-ს აქვს
აქვს ამის უნარი. უჯრედების გარკვეული ჯგუფი იღებს უკვე ფოტონურ, ანუ აკუსტიკურ სურათს და უკვე ამის შემდეგ მოწოდებული სქემის თანახმად ყველაფერი იღებს თავის სახეს, საბოლოო სახეს. შესაძლოა ეს თეორია მოდამ გადაჭარბებულია და დღეს სამეცნიერო წრეებში როგორც გითხარით არ არის პოპულარული, თუმცა მკვლევართა ძალიან არც თუ ისე ხელწამოსაკრა მკვლევართა გარკვეული ნაწილი ამას იზიარებს და მასზე თქვენი ყურადღება შევაჩერებთ როგორც გითხარით მხოლოდ იმიტომ რომ ის მეტნაკლებად არის დაკავშირებული დნმ-ის მოლეკულების ტელეპორტირების ექსპერიმენტებთან. დღეს უკვე დამტკიცებულია რომ ჩვენ უჯრედებს აქვთ მახსოვრობა და შეუძლიათ ელემენტარულ დონეზე წაიკითხონ ინფორმაცია და მეცნიერები რომლებიც დნმ-ის ამ ტელეპორტირების უნარს აღიარებენ, მიჩნევენ რომ უჯრედების შორის ინფორმაციის გაცვლა სწორედ ტელეპორტაციის წყალობით ხდება. ანუ ესე ძალიან საინტერესოა. იქნება ერთგვარი საინფორმაციო ბადე, რომელიც ახდენს მთელი აი ამ ინფორმაციის ინტეგრირებას ნერვულ პროცესში და სწორედ აი ასე ხდება გარკვეული მატერიალიზირება. ანუ კიდევ ერთხელ ძალიან ცოტა გადაჭარბებულად შეიძლება აღიქვათ ეს თეორია, თუმცა საინტერესოა დამეთანხმებით. მოკლედ მეცნიერთა ჯგუფი, რომელიც ამტკიცებს ტელეპორტირების შესაძლებლობას, მიიჩნევს რომ ამ საიდუმლოს გასაღები სწორედ აი ამ ჰოლოგრამაშია. ნუ ჰოლოგრამა ძალიან საინტერესო ისტორია აქვს მას ახლა ჩვენ მას არ ჩაუღრმავდებით ისედაც რაც ლექციასავით გამოგვიდა ბიოლოგიასა და კვანტურ ფიზიკაში, თუმცა მე წუნით რომ საინტერესოა, რამე თუ ასე თუ ისე ჩვენ ხსნით შესაძლებლობას, ხსნით ალბათობას ნამდვილად შესაძლებელია თუ არა თუნდაც ბიოლოგიური, თუნდაც ფიზიკის, თუნდაც ალბათობის თეორიის შესაბამისად ამის დაშვება და როგორც გითხარ, როგორც ხედავთ, პრაქტიკული მტკიცებულებაც კი ამისი არსებობს. ანუ იმ შემთხვევაში თუ ვაღიარებთ ზემოთქმულს, გამოდის რომ ჩვენი მკვრივი რეალობა სხვა არაფერია, თუ არა ჰოლოგრაფიული პროცესი და ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ ვიმეორებ ტელეპორტირების განსაზღვრება მეტნაკლებად არის შესაძლებელი. თუმცა რა თქმა უნდა ამ თეორიის მიღება ოდნავ რბილად რომ თქვა, მაინც და მაინც რთულია. ну აი გადაცემის დასასრულს მინდა კიდევ ერთი საინტერესო რაღაცა ესეთ ექსპერიმენტი შესახებ გითხრათ რომ არ შემიძლია რომ არა ვთქვა უგაცრავად ტელეპორტირებას უკავშირდება ეს 1979 წელს ისევ ტესლას რომელიც ფაქტობრივად რითაც დაიწყო ჩვენ საუბარი ანუ ფილადელფიის ექსპერიმენტი ესეც ერთ-ერთი მაგალითი იყო ამისა რა თქმა უნდა თუ ის ნამდვილად არსებობდა და 1979 წელს ტესლას გენერატორებიდან გამომავალი ტალღოვანი ვიბრაციის შესწავლისას იყო ესეთი ჯონ ჰაჩისონი ძალიან ცნობილი ფიზიკოსი მან შემთხვევით აღმოაჩინა რომ ტალღებით მანიპულირებისას შესაძლებელია სხვადასხვა სახის ეფექტების მიღწევა ეფექტები იმიტომ თქვი რომ სწორედ აი ჰაჩისონის ეფექტი ქვია ეფექტები, იმიტომ რომ ის მრავლობითია, ქვია იმას, რაც მან აღმოაჩინა და რა იგულისხმება ამ ეფექტებში და რა შესაძლებლობა აქვს აი ამ ტალღების ზემოქმედებისას მოლეკულებს რა უჩნდებათ. მათ შორის ეს არის მძიმე ობიექტების ლევიტაცია. ძალიან გთხოვთ, აი დაუკვირდით რას ვლაპარაკობ. სხვადასხვა მეტალის დნობა, სხვადასხვა აი ესეთი შენადნობების მიღება, ისე რომ დავუშვათ მოლეკულური სტრუქტურა არ იცვლება, თუმცა შენადნობია, თუმცა შენადნობი არ არის. სხვადასხვა ნივთების გაქრობა. ზოგიერთი ნივთი ხდება ამ შემთხვევაში ძალიან გამჭვირვალე, თითქოს შუშიდან არის გაკეთებული. ასევე იცვლებოდა სხვადასხვა ნივთების და მეტალის კრისტალური სტრუქტურა. ეს ყველაფერი ჰაჩისონმა გადაიღო, სხვათა შორის და ჩვენ როდესაც დავდეთ ამ დასურათებულ ვერსიას თქვენ გექნებათ ამის ხილვის საშუალება. ეს ეფექტები ჰაჩისონმა დოკუმენტურად დაადასტურა და ძალიან ბევრი მეცნიერი ამ აღმოჩენას სიმართლედ მიიჩნევს და რაღაც გარკვეულ მანიპულირებად, თუნდაც აი ილუზორულ რაღაცა ხრიკად და რაღაცა მაქინაციად, თუმცა მაინც დიდი ნაწილი მეცნიერების აკადემიური წრეებისა მაინც სკეპტიკურად ვიყურებენ მის ამ აღმოჩენას. მაგრამ ამ აკადემიური წრე ამას არ აღიარებს, თუმცა ფაქტი მაინც ფაქტად რჩება. ასეთი ფოტოები და ასეთი დოკუმენტური მასალა მართლაც არსებობს, სხვადასხვა მეტალების შენადნობის საინტერესო სანახავია, მაგალითად ხე თითქოს მთლიანად ინთქმება აი ამ მეტალის ბლოკში, ისე რომ არც ხეა და არც მეტალი თავის პირვანდელ თვისებას ის არ კარგავს და ეს კიდევ ერთხელ მეტყველებს იმაზე რომ ნებისმიერი სხეული თუ კი მასზე ვიმოქმედოთ სხვადასხვა სიხშირის რეზონანსული მუხტებით შესაძლოა გადავიყვანოთ ძლიერ ენერგეტიკულ მდგომარეობა. ნუ არ ვიცი რამდენად მოსაწყენი თუ არ მოსაწყენი იყო ჩვენ დღევანდელი საუბარი, მეტნაკლებად ჩვენ შევქმნით ერთგვარი სურათი, რეალური სურათი იმისა, რომ თქვენ შეგძლებოდათ დაგესაფუდებინათ თვითონ გამოგეკანათ დასკვნა, რამდენად მართალი არის ეს, ანუ შესაძლებელია
თუ არა ტელეპორტირებ. არის მაგალითები, არის გარკვეული მაგალითები, რომელიც ვერ პოულობს ვერანაირ ლოგიკურ ახსნას, თუმცა არის კიდევ თეორიები, რომელიც საბოლოო ჯამში რთული დასაჯერებელია, იმიტომ რომ გარკვეული რაღაც ფიზიკის კანონების უარყოფისკენ მივდივართ, მაშინ აბსოლუტურად სულ სხვა რეალობა და სულ სხვა კუთხით უნდა შევხედოთ აბსოლუტურად მთელ რეალობას, თუ კი ჩვენ ვაღიარებთ იმას, რომ ტელეპორტირება რეალურად არსებობს, მაგრამ მე წუნეთ რომ ფიქრობ, რომ ჩვენ დღევანდელი დღე მაინც დღევანდელი გადაცემით ერთგვარად აი ამ კითხვას მეტნაკლებად პასუხი გავეცით. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველას ყურადღებისათვის და ჩვენ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს მოვალ პარასკევს. ნახვამდის. არ არსებობს საიდუმლო, რომელიც არ გაიხსნას. არ არსებობს დაფარული, რომელიც არ გაცხადდეს. გადაცემა X-კოდი რადიო იმედის ეთერში. მიშა მიმინოშვილთან ერთად.